Ახლა დარჩეული პრეზიდენტი პირველივე პრესკონფერენციაზე ამბობს, რომ ეკონომიკის მიმართულებით სერიოზული სამუშაოა ჩასატარებელი, რა გავლენას იქონიებს შვიდ გარემოში გამართული საპრეზიდენტო არჩევნები ბიზნესსა და ეკონომიკურ პროცესებზე. საპრეზიდენტო არჩევნების მეორე დღეს ბიზნესმენთა ნაწილის დაბლური პოლიტიკური გარემოს დასაწყისი აკეთებს აქცენტს. ეს მხოლოდ და მხოლოდ იქნება წინსვლის განვითარების საწინდარი, მე ესე ვხედავ. Და გარკვეული ოპტიმიზმი, რა თქმა უნდა, გაჩნდება ბიზნესში. გრძელვადიანი, პროგნოზირებადი, სტაბილური პოლიტიკური გარემო, ეს არის აუცილებელი ასეთივე ბიზნესისთვის. Სავაჭრო სამრეწველო პალატის ვიცე-პრეზიდენტის შეფასებით, გასული წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ გამოკვეთილი ტენდენციები გრძელდება, რამაც უკვე იქონია გავლენა ეკონომიკური აქტივობების გაჯანსაღებაზე. მისი განცხადებით, ქვეყნის დემოკრატიულ ინსტიტუტებთან დაკავშირებული ეჭვების გაქრობა ხელ შეუწყობს როგორც უცხოელი ინვესტორების გააქტიურებას, ასევე ადგილობრივი ბიზნესის მიერ უფრო ქმედითი ნაბიჯების გადადგმას. Იყო ძალიან დიდი ნაბიჯი ქართული საზოგადოების მიერ გადადგმული დემოკრატიისკენ. რაც აუცილებელია საინვესტიციო გარემოსთვის. აუცილებელია როგორც შიდა ბიზნეს საზოგადოებისთვის, ისე მთლიანად საერთაშორისო ინვესტორებისთვის. მათ, რა თქმა უნდა, აინტერესებთ მყარი პოლიტიკური სისტემები. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი ემზარ ჩქერენაია ერთ-ერთი მათგანია, რომელიც ბიზნესმენთა მსგავსად ამბობს, რომ პოლიტიკური სტაბილურობა პირდაპირ გავლენას მოახდენს ინვესტიციების ზრდაზე. ემზარ ჩქერენაია შეფასებით, საპრეზიდენტო არჩევნების შედეგად განვითარებული მოვლენებით ეკონომიკური პროცესების ძირითადი შემაფერხებელი ფაქტორი მოიხსნება. ფიქრობ, რომ ეს იქნება საწყისი ინვესტიციების ზრდის და ეკონომიკის გაჯიზავების სხვა მრავალ ფაქტორთან ერთად, მაგრამ საბოლოოდ ჩვენ ჭირდება ადგილობრივი ხელისუფლების პერიპეტიების გავლა, რომ დაწყნარდეს ქვეყანა და არ იყოს ეს გაუთავებელი მოლოდინი. ახალი ეკონომიკური სკოლის პრეზიდენტი კი დემოკრატიულ გარემოში ჩატარებულ პოლიტიკურ პროცესებს ბიზნესისთვის ხელი შემწყო მთავარ პირობად არმიიჩნევს. ბატა შეშელიძის თქმით, ძირითადი ფაქტორი, რამაც ჯანსაღი ბიზნეს გარემო უნდა უზრუნველყოს, ეკონომიკური თავისუფლება და შემცირებული რეგულაციებია. ჩვენ არ უნდა დავაყმოთ ხოლმე დემოკრატიას, იმიტომ რომ შეიძლება უმრავლესობა მოითხოვოს ის, რაც ეკონომიკური თავისუფლების ლოგიკას ეწინააღმდეგება. მან მოითხოვოს ბევრი სოციალური დახმარება, მოითხოვოს მაღალი გადასახადები და მხარე დაუჭიროს პოლიტიკას, რომელიც შეიძლება დიქტატურამდეც კი მიგვიყვანოს. ეკონომიკის მდგომარეობაზე პოლიტიკური პროცესების სერიოზულ გავლენაზე საუბრობდა სავალუტო ფონდი. ფონდის ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია პოლიტიკური რისკების შემცირება იყო.